ესე იგი ჩვენ აქამდე განვიხილეთ ქრისტიანული ქართული წარწერები თარიღია. კერძოდ ჩვენ განვიხილეთ მცხეთის ჯვრის 9 წარწერა სულ მცხეთის ჯვრის ტაძარზე ერთ-ერთი წარწერა სტეფანოს პატრიკიოსისა ესე იგი გაბატონებულია თვალსაზრისი რომ ეს მცხეთის ჯვრის წარწერები თარიღიანი არ არის რადგანაც ქართული წელთაღრიცხვა თითქოს მე-9 ახალი წელთაღრიცხვის მე-9 საუკუნემდე არ არსებობდა. ნუ ეს რა თქმა უნდა მცდარი თვალსაზრისია ჩვენ ვიცით რომ ქრისტიანული ქართული წელთაღრიცხვა არსებობდა ახალი წელთაღრიცხვის 302 წლიდან ხოლო მანამდე საქართველოში გაბატონებული იყო ქურუმთა ქართული წელთაღრიცხვა და შემდეგ ფარნავაზ მეფის ქართული ეროვნული წელთაღრიცხვა. ესე იგი განვიხილეთ ჩვენ ქრისტიანული თარიღიანი ორი წარწერა, როგორც მოგახსენეთ, ერთი მცხეთის ჯვრის სტეფანოს პატრიკიოსის წარწერა, რომელიც ზუსტად 600 წლით თარიღდება ქრისტეს შობიდან და განვიხილეთ ყველაზე ადრეული ქართული ქრისტიანული წარწერა თარიღიანი 329 წლისა. ესე იგი ის მონაცემები, რომელიც ჩვენ გვაქვს, რომ ქართული ქრისტიანული წელთაღრიცხვა შექმნილია ქართულ ქურუმთა მიერ 302 წლებში დადასტურდა სწორედ 326 წელს საქართველო გაქრისტიანდა და პირველი ქართული ქრისტიანული წარწერა გვაქვს თარიღიანი 329 წლისა. მაგრამ ეხლა ჩვენ გადავდივართ წარმართულ ხანაში. საქმე ის არის, რომ ქრისტიანული ხანაში ქართული წიგნოგრობა აღორძინდა. ამის შესახებ ჩვენ მოგვითხრობენ ქართული მატიანეები, ამის შესახებ ჩვენ მოგვითხრობს დავათის ქვა ჯვარი, ქართული ამბანი, ქართული წიგნოგრობა, ქართული დამწერლობა აღორძინდა ახალი წელთაღრიცხვის 311 წელს მირიან მეფის დროს, რა თქმა უნდა იმისათვის, რა კი საქართველო დაადგა ახალ ქრისტიანულ გზას, ხოლო ქრისტიანულ ღვთისმეტყველებას ღვთისმეტყველებისათვის საჭირო იყო დამწერლობის, ქართული დამწერლობის შემოღება, რა კი ქრისტიანულ ხანაში იმთავითვე 326 წლიდან ღვთისმსახურება საქართველოში ქართულ ენაზე დაიწყო. მაგრამ წარმართული ხანის ბოლო საუკუნეებში საქართველოში გაბატონებული იყო არამეული დამწერლობა, სპარსული ენა და ბერძნული ენა და ბერძნული დამწერლობა. ამდენად ერთგვარი, ესე იგი, ამიტომ არის 342 წლის თხზულებაში ქებაი და დიდებაი ქართულისა ენისა რომ ჰქვია, იქ სწორედ საუბარია იმის შესახებ, რომ სახარებასა შინა ამას ენასა, ესე იგი ქართულ ენასა, ლაზარე ჰქვია, ლაზარე სოცლობდა, ლაზარე მოკვდა და ქრისტემ მკვდრეთით აღადგინა. მსგავსადვე წარმართულ ხანაში ქართული დამწერლობა, ქართული ამბანი არსებობდა, იგი დაახლოებით ძველი წელთაღრიცხვის პირველ საუკუნეში ქრისტეს შობამდე, ესე იგი ქართულმა წიგნოგრობამ, ქართულმა დამწერლობამ დაჰკარგა სახელმწიფოებრივი მნიშვნელობა და საქართველოში სპარსული ენა და სპარსული და არამეული დამწერლობა გაბატონდა. ამგვარად ჩვენ აი ამ წარწერის სახით გვაქვს წარმართული ხანის უკანასკნელი წარწერა, ესე იგი ჯერ ქურუმთა
ქართული მწიგნობრობა ჰქონდა ძველი წელთაღრიცხვის 454 წლიდან, მერე სრულიად სახელმწიფო მწიგნობრობა ჰქონდა ფარნავაზ მეფის დროიდან 284 წლიდან და აი ეს არის წარწერა წარმართული ხანისა, რომლის თარიღი არის ძველი წელთაღრიცხვის 165 წელი. უფრო ამაზე უფრო გვიანდელი წარმართული წარწერები ჩვენ არა გვაქვს. მაგრამ ეს მას არ ნიშნავს, მაინც მე მგონია, ვარაუდად, მე მგონია, რომ კიდევ ესე იგი დაახლოებით ქართულ მწიგნობრობას, რომელიც სახელმწიფოებრივ მწიგნობრობას, რომელიც ფარნავაზ მეფის დროიდან დაიწყო, ძველი წელთაღრიცხვის პირველ საუკუნემდე მაინც უნდა არსებულიყო და მხოლოდ ამის შემდეგ მოხდა ეს ამბავი, როცა ქართულმა მწიგნობრობამ სახელმწიფო მნიშვნელობა დაჰყარდა. წავიკითხოთ ახლა ეს, როგორც ხედავთ, არავითარი ქრისტიანული აქ ნიშნები არ არის, საფლავის ქვა და საფლავზეც წერია ესე საფლავი ფარსმან აზატისი ars ნუნცა ვინ ხრევს. საინტერესო ის არის, რომ ეს საფლავის ქვა არის გარდაცვლილი აზატისი. აზატი ტერმინი ასე ადრეულ ხანაში, ესე იგი ჩვენ ქართულად აზნაურებს უძახიან და უაზნოებს და აქ საინტერესო ტერმინია დადასტურებული აზატისი, რაც ეს ქრისტიანულ ხანაში ეს ტერმინი არ სჯობს. საინტერესო ტერმინია ხრევს. ნუნცა ვინ ხრევს. საქმე ის არის, რომ ასეთი სიტყვა ქრისტიანულ ხანაში არ არის. ამდენად უკვე არქაული ის მართლაც არქაული პერიოდის უნდა იყოს. კიდევ რა არის აქ საგულისხმო? საგულისხმო ის არის, რომ თითოეულ სტრიქონში არის მხოლოდ 5, 4 ან 3 ასონიშანი და მეტი არ არის. ეს დაკავშირებულია რიცხვებთან. საქმე ის არის, რომ წარწერა თავიდან ბოლომდე გარიცხვიანებულია და ამ გარიცხვიანებაში ჩადებულია საიდუმლო ამ პიროვნებისა. აი დაუკვირდეთ ჩვენ ახლა გასაოცრებას იწერ. აი საოცრებას რა იწევს? მაგალითად მე-9 და მე-10 სტრიქონი ხ რ ე ვ აქ არის ადგილი. ცოტა რომ მოწეულიყო გაშლილად არის დაწერილი. და ეს ს ცალკე ასოთ არის გამოტანილი. რა თქმა უნდა, ამას რაღაცა მიზეზი ჰქონდა და ეს მიზეზები უნდა ვეძიოთ. არის კიდევ ასეთი რამ. აზატ მერე ი უნდა გქონდეს. ეს ი არა გვაქვს, არც აქ, არც აქ. აზატსი, აზატისი უნდა იყოს. ფარსმან ესე საფლავი ფარსმან აზატისი ars. ასე უნდა ყოფილიყო და ი ამოგდებულია. გასარკვევია რა თქმა უნდა, რატომ არის ამოგდებული. მით უმეტეს რომ არც ერთი აქ სიტყვა დაკარგული არ არის, ესე იგი სრულად წერია. ამდენად აქ არის ჩვენ ვიცით რომ რიგით სათვალავს ქრისტიანულ წარწერებში და თუნდაც ამ სტეფანოს პატრიდიოსის წარწერებში რიგით სათვალავზე, ანუ რიგით მნიშვნელობაზე უთითებს შვეული ხაზი და აი ხედა ფარს უყურეთ შვეული ხაზი. ესე იგი მან უნდა წავიკითხოთ უკვე როგორც ამავე დროს რიცხვი და მისი რიცხვით მნიშვნელობა არის 22. აზატ
სიარს აქ აზად არის 30. ეს ი რო ამოაგდო, დარჩა 70, 30 და 70, აი ამ ორი სტრიქონის რიცხვითი მნიშვნელობა არის 100. ახლა ნახოთ აქ რა თამაშია. აი აქ ხო 100 ნიშანი არის. ეხლა ქვემოთ წავიდხოთ 100 არს. ესე იგი პირდაპირ გვეუბნება რომ ეს ორი სტრიქონი 100 არს და მართლაც 30 და 70 100-ია და ამიტომაც არის ამოგდებული რომ აი ამ ორ სტრიქონს 100-ის მნიშვნელობა აქვს. ესე იგი ყველა ამ სტრიქონთა რიცხვით მნიშვნელობას თავისი აზრი და დანიშნულება აქვს. კერძოდ ამ რიცხვების საშუალებით მითითებულია. ახლა აქ ჩვენ რა გვაქვს? ესე საფლავი ფარსმან აზატის სიარს, ნუმცა ვინ ხრებს, ნუმცა ვინ ხელყოფს. ძალიან მარტივად წერია, მაგრამ არაფერი არ ვიცით. როდის დაიბადა, როდის გარდაიცვალა, რომელ წელს, რამდენი წლისა იყო. აი თქვენ წარმოიდგინეთ, რომ ეს ყველაფერი დაფარულად იკითხება. თვით სამარის ქვებზეც კი წელთაღრიცხვა საიდუმლოდ არის შენახული და ვის სურველი არის, იმან უნდა ამოიცნოს. ახლა ძალიან რო არ გაგვიგრძელდეს ჩვენ ვიტყვით თუ დაფარულად რა წერია ამ იმაში. ირკვევა რომ ესე ფარსმან აზატი 63-ისა მიიცვალა 73 წლისა იყო როცა გარდაიცვალა. ესე არს 120 ესე არს 120 რვისა ფარნავას მეფისა. ესე იგი წარწერაში ფარნავას მეფეც კი არის დასახელებული. აი როგორ ხდება ეს. ავიღოთ ჩვენ აქ წერია ფარსმან, არა? წავიკითხოთ ფ ა რ. ეხლა წავიდეთ დაბლა. ფარ შემდეგ ნე ცოტა აქეთ არის, მე ცოტა აქეთკენ უნდა გავამეწიე, იმიტომ რომ ფ ა რ ն ფარნა მე ავიღებთ რუს და ას ფარნავას. მე მეფესაც ასე. ესე იგი უამრავი წერია, ასე მითითებულია ეს ყველაფერი ამ რიცხვებისა და იმის საშუალებით, რომ ეს საიდუმლო როგორ უნდა ამოვიკითხოთ. და ამდენად ესე იგი აქ წერია რომ აი ეს ფარსმან აზატი ერთ-ერთი დიდებული ყოფილა, რატომ? იმიტომ რომ ეს წარწერა შესრულებულია უსათუროდ ქურუმთა მიერ, რომელთაც საიდუმლო ცოდნა აქვთ და ამდენად აი აქ გასაიდუმლებულია ამ კაცის როგორც წლოვანება, აქ წერია რომ 63-ისა, აი ეს 323 და ამათი საშუალებით 63 იკითხება და ესე იგი იკითხება მიიცვალა რომ ეს ფარსმან აზატი მიიცვალა 63-ისა, როცა იყო ფარნავას მეფის 128 წლიანი ციკლის, ჩვენ ვიცით რომ ძველი წელთაღრიცხვის 294 წელს დაიწყო ფარნავას მეფის 128 წლიანი ჟამი. იმიტომ რომ ეს ჯერ ქურუმთა წელთაღრიცხვა იანგარიშება 128 წლიანი ჟამეულებით, აგერ არის ამიტომ აი 100 და აქვე არის 28 და ეს მიანიშნებს ფარნავას მეფის 128 წლიანი დასაწყის
ანუ ძველი წელთაღრიცხვის 284 წელს. ესე იგი, აი ამ წარწერაში ამ თარიღების მიხედვით ზუსტად დადგინდა, რომ მართლაც ფარნავაზ მეფის დროს და ეს აქ წერია, წელთაღრიცხვა დაიწყო 284 წელს ძველი წელთაღრიცხვით და წლების ათლა მიდიოდა 128 წლიანი ციკლებით. ამდენად ეს არის ჯერჯერობით წარმართული ხანის ყველაზე გვიანდელი ქართული წარწერა, ამიტომ მოვიტანეთ ეს, სადაც მოხსენიებულია როგორც ფარნავაზი, ისე ფარნავაზის წელთაღრიცხვა და ფარნავაზ მეფის წელთაღრიცხვის დასაბამი თარიღი 284 წელი ძველი წელთაღრიცხვა. ამავე დროს მითითებულია თუ როდის მიიცვალა ეს ფარსმან აზატი, ეს არის 165 წელი ქრისტეს შობამდე. ხოლო ფარნავაზის 128 წლიანი ჟამეულის თანახმად ფარსმან აზატი მიიცვალა 120 წელს 284 წლიდან დაწყებული 128 წლიანი ჟამეულის 120 წელს, ესე იგი დარჩენილი იყო სულ 8 წელიწადი, რომ დასრულებულიყო ფარნავაზ მეფის პირველი 128 წლიანი ციკლი. ამდენად ჩვენ ხელთ არის, ესე იგი ჩვენ მოდი ნუ გავაგრძელებ, იმიტომ რომ როგორ არის გადმოცემული ეს 120 წელი. აი როგორ იკითხება. აქ არის არს. აქ არის არს. ახლა ეს როგორ იკითხება. 120 არს, იმიტომ რომ 3 20 ნიშნავს, ესე იგი იკითხება კიდეც და რიცხვსაც აღნიშნავს. რამდენჯერ ახლა არ 19 და 1 20 ნიშნავს. ამიტომ ჩვენ შეგვიძლია ასე წავიკითხოთ. არს, ესე იგი არა 100 და მერე 20 არს. მერე შეგვიძლია წავიკითხოთ 120 არს. მერე ახედან შეგვიძლია წავიკითხოთ 120 არს. 120 არს. მერე ახედან 120 არს. ახლა წავიკითხოთ 120 არს. 120 არს. და კიდევ 120 არს. და ახაც შევიკრიბოთ. აქ ხომ წერია 100 არს. აბატონო 100 არს, მაგრამ აქ იკითხება 120 არს. აქაც არს. სიტყვა არს მართლაც 120 ნიშნავს. ესე იგი, რა დიდი ხელოვნება ჩამალული ამ წარწერაში, რომ მითითებულია ფარნავაზ მეფის წელთაღრიცხვის დასაბამი და 120 წელი აი ამ ფარსმან აზატისის გარდაცვალების თარიღი. ამით ჩვენ დავამთავრებთ ამ წარწერაზე საუბარს და ყველაზე უფრო ადრეულ წარმართული ხანის ყველაზე უფრო ადრეულ წარწერას განვიხილავთ, რომელიც აქ მხოლოდ ფარნავაზ მეფე მოიხსენება ამ წარწერაში. იმ წარწერაში უკვე თვით ფარნავაზ მეფესთან გვექნება საქმე დიდი მარტო